შეიძლება ბევრი ელაპარაკოთ პროგრამაზე, კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ესროლოთ ერთმანეთს ტალახი. ამის შესახებ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ პეტრე პავლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სამების საკათედრო ტაძარში ჩადადებისას ბრძანა. უწმინდესმა მოუწოდა დაპირისპირებულ მხარეებს საარჩევნო პერიოდში ერთმანეთს შეურაცხყოფა არ მიაყენონ. მან ბრალს კიდევ ერთხელ შეახსენა წმინდა პეტრე და პავლე მოციქულების ცხოვრებისეული ეპიზოდები. უწმინდესმა ბრძანა, რომ წმინდა მოციქულები თავის დროზე ფაქტობრივად ერთმანეთის მტრები იყვნენ, თუმცა ორივე მათგან ეძიებდა ჭეშმარიტებას. ესეთი რთული პერიოდი გვინდას. ოქტომბრის თვეში უნდა ყველა გავიდეს პარლამენტის გასარჩევად და თავისი თმაოდობისთვის. დაიძლება ისეთი დრო, როცა ადამიანი ადამიანს შეიძლება შეურაცხყოფაც კი მიაყენოს. დღება ისეთი დრო, როცა ტალახი უნდა შეასწავლოს ერთმანეთს. და იმე თქვენდამი დიდი დიდი პატივისცემით მინდა ვთხოვო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენოთ ერთმანეთს. მე ვთხოვ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არ უნდა უთხრათ ერთმანეთს, არ უნდა დაბედოთ, არ უნდა იკაზროთ ისეთი სიტყვების თქმა, რომლისაგან მერე შეგრცხვება შეძლებთ. თქვენ შეგიძლია ბევრი ლაპარაკოთ თქვენს პროგრამაზე, თქვენს კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ტალახი არ უნდა შევასხათ ჩვენ ერთმანეთს.